ახლა საინტერესო თემაზე გადავდივართ, რატომ არის დავით აღმაშენებლის საფლავი ცარიელი და სად არის დაკრძალული ქართველთა ყველაზე სახელოვანი მეფე თამარი. მოულოდნელი ისტორიები გიორგი კალანდიას რუბრიკაში ამბები ხელოვნების სასახლიდან. ისიც მოგენატრათ ალბათ გიორგი კალანდია და მისი საინტერესო ესე იგი როგორ მოგიხდათ ეს დასვენება ბახვარი საოცრად გამხდარი ზესავით ანათებს ჩვენი მანიკა და შენ გიმნაზისტკას კეთდა როგორ დაგვახასიათა ორწუთში საქართველოს ისტორიაში გეთახმებით მართლა ვეცადე რომ ამ რუბრიკისათვის რაღაც განსაკუთრებული მომეძებნა პირველი გადაცემისათვის საქართველოს ისტორიაში არის ბევრი საიდუმლოები ბურუსი და შეიძლება ითქვას მისტიკით მოცული ამბავი, მაგრამ ნებისმიერ ქართველს რომ ვკითხო, რომელი არის ყველაზე გასაიდუმლოებული ამბავი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, დარწმუნებული ვარ აბსოლუტური უმრავლესობა გიპასუხებთ, რომ ეს არის თამარ მეფის დასაფლავების ამბავი. დღეს ჩვენ ამ საიდუმლოს ამოხსნას ვეცდებით და მოგიყვებით მართლაც რომ დაუჯერებელ ისტორიას ჩვენი ქვეყნის თავგადასავალში. მაშა ასე 1206 წლის ზაფხულში ნაჭარმაგებში ქართველთა მეფეთა მეფე თამარი შეუძლოთ შეიქმნა. მეფე სასწრაფოდ თბილისში წამოიყვანეს, რადგან მიიჩნიეს, რომ დედაქალაქის ჰაერი მას მოუხდებოდა, თუმცა ამაოდ თამარს უკვე მოძრაობა უჭერდა თბილისში და ამიტომ იგი ტახტრევანით დაჰყავდათ. მთელი საქართველო ისტორიკოსის გადმოცემით გულისფანცქალით ადევნებდა თვალყურს მეფის ჯანმრთელობას, ღმერთს თამარის კეთილდღეობას სთხოვდნენ და ამისათვის უამრავი ხალხი ეკლესიებში ამის წირვით მიდიოდა. საუკეთესო ქართველი მკურნალები ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის, რომ მეფე გადაერჩინათ, თუმცა ყოველგვარი მცდელობა ამაო აღმოჩნდა და 1207 წლის 27 იანვარს მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა, შარვანშა და შაჰანშა მეფეთა მეფე სრულიად აღმოსავლეთისა და დასავლეთის მყრობელი თამარი გარდაიცვალა. სწორედ ამის შემდეგ ლეგენდარული მეფის საფლავი ლეგენდების ისტორიაში ეხება. მიუხედავად იმისა, რომ ყველა მისი თანამედროვე ისტორიკოსი, ყველა ისტორიკოსი მე-18 საუკუნის ჩათვლით ზუსტად უთითებს ქართველთა ამ სახელოვანი მეფის საფლავს და ზუსტად უთითებს ადგილს, სად არის თამარი დასაფლავებული, ქართული საზოგადოება მაინც ხალხური გადმოცემების ერთგული დარჩა. შუა საუკუნეების არც ერთი მომვლენა თამამად შემიძლია გითხრათ, ისე არ არის ლეგენდების საფარქველ ქვეშ გახვეული, როგორც თამარის დასაფლავების ამბავი. ეს ლეგენდები სამ ნაწილად იყოფა და აი თქვენს დამეთანხმებით. პირველი, ეს არის გადმოცემები, რომლებშიც ლაპარაკია თამარის საიდუმლო დასაფლავებაზე. ალბათ მოგისმენიათ ხშირად ამბავი 3 ან 9 ძმის შესახებ, რომლებმაც მეფის სასახლიდან 9 სასახლე გაიტანეს, შემდეგ ერთმანეთი დახოცეს იმისათვის, რომ საიდუმლო არ ეთქვათ. მეორეა ლეგენდები, რომლებიც მოგვითხრობენ თამარის ზეცადამაღლების შესახებ და მესამე ლეგენდების ნაწილი არის, რომლებიც გვიყვებიან თამარის დასაფლავების კონკრეტულ ადგილებზე. მაგალითად, როგორც არის უშკული, ვარძია, იერუსალიმი. მე დარწმუნებული ვარ, როცა გიმოგზაურიათ საქართველოს ამა თუ იმ რეგიონში ან რომელიმე სოფელში, აუცილებლად მოგიყვებიან ძველების გადმოცემას, რომ თამარია სადღაც კლდეში ან სადღაც მაღალ მთაზე არის დასაფლავებული. ახლა კი მოდით ნახოთ, რას ამბობენ თამარის თანადროული ისტორიკოსები. ისინი როგორც გითხარით, ზუსტად გვითითებენ თამარის დასაფლავების ადგილს. თამარის თანამედროვეთაგან შემონახულია სამი ისტორიკოსის თხზულება. ეს არის ისტორიანი და აზმანი შარავანდეთანი, ცხოვრება მეფე თამარისა და ლაშა გიორგის მემატიანე. ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ეს სამივე თხზულება არის თამარის გარდაცვალებიდან ახლო ხანში შედგენილი და აქედან გამომდინარე ისტორიკოსები მიიჩნევენ, რომ მათ ავტორებს უნდა სწოდნოდათ, სად იყო თამარი დასაფლავებული. მოდით ახლა მე ჩვენ სარეჟისოროს თხოვ მესამე სლაიდი გვაჩვენოს. ეს არის ისტორიანი და აზმანი შარავანდეთთანი და აქ წერია ასეთი რამ: მიიცვალა მეფე თამარი ტაბახმელასა და წარიყვანეს სამკვიდრებელსა მათსა გელაც და დამარხეს სამარხოსა პატიოსანსა. აქედან გამომდინარე ცხადია, რომ თამარის ისტორიკოსი უთითებს გელაც. მოდით შემდეგი სლაიდი ნახოთ. ეს არის ცხოვრება მეფე თამარისა და აქ წერია: და თამარ დაიძინა ძილი იგი მართალთა და მერმე უკანასკნელ თვით მუნვე გელაც
დაანკვიდრეს თვისსა შინა სამარხოსა. აქაც გელათი არის მითითებული და მოდით მესამე ისტორიკოს ლაშა გიორგის მემატიანეს მოუსმინოთ. მეფობასა შინა დაყო 23 წელიწადი და დამარხელს ახალსა მონასტერსა გელათს. ამდენად ყველა ისტორიული წყარო დიდი ქართველი ხელმწიფის უკანასკნელ განსასვენებლად გელათს ასახელებს. სწორედ ამიტომაც ჩვენ გელათში გავეშურეთ აი ამ გადაცემისათვის. ახლა ეკრანზე გამოჩნდება ეს სახელოვანი მონასტერი, აი ეს არის გელათის ულამაზესი მონასტერი, ჩვენი სიამაყე. მინდა გითხრათ, რომ ეს მონასტერი რამდენიმე მინაშენისაგან შედგება, აი ახლა ძალიან კარგად ჩანს ზემოდან. Da აი აქ არის სამხრეთის კარიბჭე, ანუ სამხრეთის მინაშენი. აი აქ ტაძართან დამაკავშირებელი დერეფნის მარჯვენა ოთახში, ანუ ევკდერში, გელათური ტრადიციის მიხედვით, აი ახლა ამ ევკდერს ხედავთ, დაკრძალული იყო თამარ მეფე. Упро метиц тамарис გარდაცვალებიდან 60 წლის შემდეგ დასავლეთ საქართველოს დედოფალი დავით ნარინის მეუღლე, მეორე დედოფალი სახელად თამარი დავით აღმაშენებლისა და თამარ მეფის საფლავებზე გელათში მწირველებს აწესებს და მათი საფლავებისათვის შესაწირს გასცემს. მე როგორც გითხარით, ჩვენ სწორედ ამ ეკდერში გავეშურეთ იმისათვის, რომ გვენახა თუ რა ადგილი იყო გელათური ტრადიციის მიხედვით თამარის საფლავი. ამასთან ჩემთან ერთად იყო ისტორიკოსი, შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის ხელმძღვანელი პროფესორი ჯაბა სამუშია, რომელმაც ძალიან საინტერესო წიგნი მიუძღვნა თამარის საფლავს, ასეთი სახელწოდებით თამარ მეფის საფლავის საიდუმლო. ჩვენ დავათვალიერეთ ეს ეკლესია, ვიყავით ამ ეკვდერში და ვნახეთ ის საფლავის ქვაც კი, რომელიც ოდესღაც მეფეთ მეფე თამარის განსასვენებელი ლოდი იყო. მოდით ერთად მოისმინოთ ეს ინტერვიუ. მეოცე საუკუნის დასაწყისამდე თამარობის დღესასწაულზე გელათის მონასტრის სასულიერო პირები საზეიმოდ შემოდიოდნენ ამ ეკვტერში, აღებდნენ ასვათ საფლავს, ქვას იღებდნენ, ტარდებოდა წირვა, პარაკლისი და ამით აღნიშნავდნენ თამარობას. ეს იყო ტრადიცია, გელათური ტრადიცია, რომ თამარი იყო აქ დასაფლავებული. ეს ერთი. მეორე არის ძალიან საინტერესო თვითონ ამ ეკვდერის ისტორიაც. იმიტომ რომ ამ ეკვდერში არის დასაფლავებული ასევე თამარის შვილი და შვილიშვილი. ყოველ შემთხვევაში მისი შვილიშვილი, თამარის შვილიშვილი და პირდაპირი მემკვიდრე, კანონიერი მემკვიდრე, ლეგიტიმური მემკვიდრე დავით ნარინი, რომ ნამდვილად ამ ეკვტერშია დასაფლავებული და აგერ გვერდით საფლავშია, მისი ასე გვერდით საფლავია მისი განსასვენებელი ჩანს, სწორედ აი ამ ფრესკებით, რომელიც გელათის მონასტერშია, დავით ნარინის ფრესკები ერისკაცობაში მეფის სამოსით და სასულიერო სამოსით. ამ ეკვდერში ერთი ძალიან საინტერესო ამბავი ხდება, რაც კიდევ უფრო აძლიერებს ეჭვს იმისას, რომ ნამდვილად აქ იყო თამარ მეფე დაკრძალული. აქ მარცხენა კედელზე, მე ახლა ჩვენ სარეჟისოროს ვთხოვ, რომ გვაჩვენოს ეს მარცხენა კედელი, ანუ მერვე სლაიდი გამოაჩინოს. აი აქ მარცხენა კედელზე ცოტა ხანი გავჩერდეთ, აი ჩანს ეს ფრესკა. აი ამ ფრესკაზე თუ დააკვირდებით, აი ბედის ირონია, ძალიან ძნელია გაარჩიო ვინ არის გამოსახული. გამოსახულია კაცი თუ გამოსახულია ქალი, იმიტომ რომ წვიმის წყალმა ეს ფრესკა გააფუჭა, მაგრამ ისე ვიმეორებ, იმ სამ თამარის ლოდის ზემოთ არის, რომელიც მიიჩნევა თამარ მეფის საფლავად. არ ვიცი, ისტორიკოსთან ნაწილი თვლის, არ ვიცი თქვენ როგორ იტყვით, რომ აი აქ მაინც უფრო ქალი უნდა იყოს გამოსახული სილუეტის მიხედვით, მაგრამ ბედის ირონია გითხრათ. ნახეთ ზემოთ, აი გავაგრძელოთ ჩვენი სლაიდი, მოძრაობაში წავიდეს. აი აქ ზემოთ არის ასეთი წარწერა, აბა გავჩერდეთ მეფეთა მეფე. თუ ჩავთვლი და ისევ ბედის ირონია, შემდეგ ვისი სახელი წერია, ესეც წყალს აქვს წაშლილი, წვიმის წყალს. თუ ამ სილუეტს ქალის სილუეტად ჩავთვლით, მაშინ საქართველოს ისტორიაში ორი ქალი ყავდა, რომელიც მეფეთა მეფის ტიტულს ატარებდა. ეს იყო მეფე თამარი და რუსუდან დედოფალი. თუ ამ ისტორიას დავუჯერებთ, რომ ამ ეკვდერში თამარი იყო დასაფლავებული და უფრო მეტიც ამ სამარის ლოდს, რომელზეც ახლა ჯაბა სამუშია მისაუბრა, ტრადიციის მიხედვით ეკუთვნოდა თამარ მეფეს, მაშინ ჩდება საფუძვლიანი ეჭვი, რომ
სამარის ლოდ ზედ მეფეთა მეფე თამარის ფრესკამ დახურებდა. მოდით ამის შესახებაც ისტორიკოს ჯაბა სამუშიას მოუსმინოთ. განსხვავებით სხვა მონასტრებიდან, გელათში და მაინზამაინსორ თამარის სექტორში არის ერთი ფრესკა, რომელსაც დასაწყისი ეკითხება, დაკითხვი მეფეთა მეფე. შემდგომ ვისი არ ვიცით სამწუხაროდ. არცის ჩანს ქალია და კონფიგურაციით ქალია, რომელიც თავის საფლავს, აი ამ საფლავს დახურებს ზემოდან. და არის ვარაუდი, გამოთქმული სხვადასხვა მეცნიერების მიერ, რომ ეს არის სწორედ თამარის ფრესკა. ყოველ შემთხვევაში ამ მიმართულებით კვლევა უნდა შეიძლება გაგძელდეს, არის ამის შანსი, რომ თქვა გარკვეული თანამედროვე ტექნოლოგიებით დავინახოთ რამე სხვა წარწერა ხო არ არის თქვა აი ამ წაშლილი ნაწილის შიგნით. ყოველ შემთხვევაში საინტერესოა, რომ რაღაცა ფრესკა, მათ მეფეთა მეფის ერთი ფაქტია, საფლავს ზემოდან დახურებს. ესეთი რამ სხვა ტაძრებში მე მგონია არსად არ არის. თითქოს სატეხი ამოხსენით ხო, ლოგიკა ასეთია, თამარის ევკდერი მიჩნეული იყო თამარის საფლავის ლოდად, ზემოდან მას დაყურებს მეფეთა მეფის ფრესკა, რომელიც სილუეტით ქალს გავს და თითქოს სატეხი ამოხსნილია, მაგრამ ასე არი ფიქროთ, ისტორია კიდევ უფრო ჩახლართული და მისტიური ხდება. 1920 წელს ექვთიმე თაყაიშვილმა საკმაოდ თამამი გადაწყვეტილება მიიღო, მან მთავრობისაგან გელათის ტაძარში გათხრების ნებართვა მიიღო, იმავდროულად ის ქუთაისში შეხვდა ქუთათელ გაენათელ მიტროპოლიტ ნაზარის და მისგანაც მიიღო თანხმობა, რომ ეს საფლავი გაეხსნა. ამდენად ერთის მხრივ საერო და მეორე მხრივ საეკლესიო ხელისუფლების თანხმობით ექვთიმემ გელათში გათხრები დაიწყო. ეს გადაწყვეტილება მიიღეს იმიტომ, რომ ეჭვს ბადებდა, რომ დადასტურებული ყო. რა თქმა უნდა, იყო ყველა წყარო უთითებდა, რომ თამარი აქ არის დასაფლავებული, ასე რომ ექვთიმე თაყაიშვილმა ეს საფლავი გახსნა და შედეგი აღმოჩნდა მოულოდნელი. როგორი? მოდით ამის შესახებ ისტორიკოს ჯაბა სამუშიას მოუსმინოთ. ის მოდის გელათში და ნაწილობრივ ფარულად, იმიტომ რომ რამდენიმე მუშა დაიქირავა, მხოლოდ მან გახსნა ეს საფლავი. ამ საფლავში აღმოჩნდა ქალბატონის, რომელიც დაახლოებით 1.55 სანტიმეტრი სიმაღლის იყო, ქალბატონის ჩონჩხი და პატარა ბავშვის ჩონჩხი. ეს არის იმერთის მეფე ალექსანდრე მეხუთეს ოჯახი, მისი მეუღლე და მისი შვილი. იმიტომ რომ იცით ჩვენ წყაროებით, რომ მოგვიანებით იმერეთის მეფე 18 საუკუნეში მიიტაცა თამარის საფლავი, არის ესეთი გადმოცემა. არის ესეთი რა თქვა გადმოცემა, რომ იმერეთის მეფემ თამარის საფლავში თავის ოჯახის წევრები დაასაფლავებინა, იმიტომ რომ საფლავი უკვე იყო ცარიელი. ვუი, რა საინტერესოა და მოულოდნელი საფლავი ცარიელი. მართლა მოულოდნელია, შეიძლება ითქვას, ეს კითხვა ამ დიდი საიდუმლოს თავისებური გასაღებია. მაშ ასე, თუ ისტორიულ მოვლენებს თვალს გავადევნებთ, ერთი მეცნიერული ჰიპოთეზა ჩნდება, რომელიც ჩემი აზრით, ისევ ამბობ, ყველაზე ადეკვატურია, ყველაზე ლოგიკური და მე ვფიქრობ, რომ მას არამარტო არსებობის უფლება აქვს, არამედ ყველაზე მეტად მიყვება, როგორც გითხარით, ლოგიკას. მაშ ასე, 1510 წელს იმერეთს თავზე დიდი უბედურება დაატყდა. ქუთაის თურქ-ოსმალთა დიდი ლაშქარი დაესხა თავს. ტერმას ქალაქი სასტიკად გადაწვა და არბია. ჯერ საქართველოს მეფეთა სასახლეში იფეთქა ცეცხლმა, ხანძარმა, შემდეგ სხვა შენობებში. საუკუნეების განმავლობაში მტრისაგან შეუვალი ქალაქი ქუთაისი ფაქტიურად განადგურების პირას აღმოჩნდა. ქუთაისი გელათიდან აი ხელისგულივით მოჩანს და ერები, რომლებიც ხედავდნენ ქუთაისში ხანძარს, ძალიან კარგად მიხვდნენ, რომ ტერი მალე გელათის მონასტრისაკენ დაიძრებოდა და ამიტომ ბერებმა ყველაზე ძვირფასი ხატების და ყველაზე ძვირფასი სიწმინდეების გადამალვა დაიწყეს. ამ სიწმინდეებს შორის რა თქმა უნდა იყო ორი დიდი ქართველი მეფის, წმინდანი ქართველი მეფის, დავით აღმაშენებლისა და თამარ მეფის საფლავები. გელათელი ბერები ძალიან კარგად აცნობიერებდნენ, რომ ტერი გელათის მონასტრის დარბევასთან ერთად დაარბევდა ამ საფლავებსაც და ამიტომაც მათ მიიღეს ძალიან სწორი გადაწყვეტილება. ორივე მეფე
გელათის ცნობილი საფლავებიდან ამოასვენეს და ძალიან მალულ საიდუმლო ადგილებში გადაასაფლავეს ისევ გელათში ოღონდ სამარის ლოძე წარწერების გარეშე. სხვათა შორის, აი ეს ეჭვი კიდევ უფრო განმიმტკიცდა და კიდევ უფრო დავიჯერე მას შემდეგ, რაც ჯაბა სამუშიამ გელათში ყოფნის დროს მიმაქცევინა ყურადღება იმ ქვაზე, რომლისთვისაც მანამდე არასოდეს არ მიმიქცევია. ახლა მე ჩვენ საერთოდ ხო მე-11 სლაიდი, უბრალოდ მე-11 კადრები გვაჩვენოს. აი ეს საფლავის ქვა, ხედავთ, არანაირი წარწერა არ აქვს და აგერ არის დავით აღმაშენებლის ფრესკა. ესე იგი, არალოგიკური, აი შეხედეთ, საკურთხეველში ჩადებული ასეთი დიდი ქვა, მე არ ვიცი ეს საფლავის ქვა თუ დეკორატიული ქვა, ამაზე თავის დადება ძალიან გამიჭირდება, თუმცა დავით აღმაშენებლის საფლავი ხო ცნობილია. დიახ, ვიცით. დავით აღმაშენებლის საფლავი ვიცით, ცნობილი გამოთქმა გულზე დამატკით, ფეხი დამატკით გელათში, კარიბჭეში. მაგრამ აქაც ერთ მოულოდნელ რამეს გეტყვი. ექვთიმე თაყაიშვილმა დავით აღმაშენებლის საფლავიც გახსნა თავის დროზე არქეოლოგიური გათხრების დროს და იქ ცარიელი დახვდა საფლავის. ამდენად საფიქრებელია, რომ მეფე დავითი, მეფე თამართან ერთად მე-16 საუკუნეში თურქ-ოსმალთა შემოსევისაგან დასაცავად გელათელმა ბერებმა ამოასვენეს და იქვე გელათში უსაფრთხო ადგილას გადაასვენეს. როგორ ამის შესახებაც ჩემს რესპონდენტს მოუსმინოთ. ხა კონკრეტულად რა ადგილას იყო დავითი და თამარი გადასვენებული, არავინ იცის. ყოველ შემთხვევაში მსგავსივე ისტორია უკავშირდება დავით აღმაშენებელთან, დავით აღმაშენებლის საფლავსაც, იმიტომ რომ კი ვიცი ჩვენ საფლავი, მაგრამ ის ცარიელია და ვარაუდით ასევე გილათური ტრადიციით, აი ეს ადგილი, ეს ქვა დაგვირდით, დავითის ფრესკა დახურებს ზემოდან. არი ვარაუდი, რომ აი აქ უნდა იყოს დასაფლავებული დავით აღმაშენებელი. ჯაბა, თუ და აქვე არის თამარიც გადმოსვენებული. ეს ისტორია, რომ თამარის საფლავის გაუჩინარების შესახებ თუ ჩვენ გადავხედავთ ხალხურ გადმოცემებს, ყველა გამ გადმოცემაში თამარის საფლავს ეძებს ის პირები, ეს არის თქვათ შახთამაზი, ხონდკარი თუ შახაბაზი, რომლებიც ცხოვრობდნენ რამდენიმე საუკუნის შემდგომ. არც ერთი თამარის თანამედროვე არ არის. აშკარაა, რომ ეს არის შემდგომ გაჩენილი ლეგენდები, მას შემდეგ რაც მართლაც გაუჩინართა. გიორგი, საბოლოოდ როდის აიხდება ფარდა და როგორ ამ ყოფილი? აი ხა ვეცდები ამ კითხვაზე პასუხი გაგცე. თამარის საფლავი ამდენად, რაც ახლა ყველაფერი მოვისმინეთ, დაკარგულად ვერ ჩაითვლება მანამდე, აი შენს კითხვას პასუხობ, სანამ გელათის ნეკროპოლი კომპლექსურად, მათ შორის არქეოლოგიური კუთხითაც არ იქნება შესწავლილი. ეს კი ძალიან საშუალო საქმეა, რადგან 250 ქართველი მეფის საფლავიდან ზუსტად მხოლოდ 10-ოდე ქართველი მეფის საფლავია ცნობილი და არის მონაცემები იმისა, რომ მათი უმეტესობა სწორედ გელათშია დაკრძალული. ასეთი იყო ამბები ხელოვნების სასახლიდან, რომელიც სახელოვანი ქართველი მეფის თამარის საფლავის შესახებ მოგვითხრობს. დიდი მადლობა, გიორგი. ძალიან საინტერესო. ძალიან. ძალიან. დიდი მადლობა.